საღამომშვიდობისა, ეთერშია საინფორმაციო გამოშვება რეგიონNews-ი, რომელიც მოამზადეს ტელეკომპანიებმა თრიალეთი, მეგატევი და ახალციხის მეცხრე არხი. სტუდიაში მაია იველოშვილი მუშაობს. დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. რუსეთი საქართველოს პროვოკაციულ ქმედებებში ადანაშაულებს. საქართველოს ხელისუფლების დახმარება აგროვადებს არ დაემთხვა. იმერეთის მდინარეებზე მწვანე ზონების შექმნას ითხოვენ. რუსეთი საქართველოს პროვოკაციულ ქმედებებში ადანაშაულებს და დიალოგისკენ მოუწოდებს ოფიციალური მოსკოვი. საქართველოს მოქალაქეების ეგრეთ წოდებული გამყოფი ხაზის გადაკვეთის შესახებ წერს და თბილის პოლიტიკური სპექტაკლის მოწყობაში სდებს ბრალს. რუსეთის განცხადებები დღეს განხილვის თემა გახდა საქართველოში, თუ რა გამოხმაურება მოყვა. რუსული მედიის შეფასებებს ნახეთ ტელეკომპანია თრიალეთის მიერ მომზადებული სიუჟეტი. რუსეთის საქართველოს პროვოკაციულ ქმედებებში ადანაშაულებს და დიალოგისაკენ მოუწოდებს ოფიციალური მოსკოვის საქართველოს მოქალაქეების მიერ ეგრეთ წოდებული გამყოფი ხაზის გადაკვეთის ფაქტებზე წერს და თბილის ბრალს სდებს პოლიტიკური სპექტაკლის მოწყობაში. რუსული მხარე კრიტიკას გამოხატავს ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ საქართველოსადმი მხარდამჭერი განცხადებების გამო. ოკუპანტი ქვეყნის საგარეო უწყება საქართველოს ხელისუფლებას პროვოკაციული ქმედებების შეწყვეტისა და როგორც ოფიციალურ მოსკოვთან, ისე ოკუპირებულ აფხაზეთთან და ცხინვალთან არსებული დიალოგის ფორმატების გამოყენებისაკენ მოუწოდებს. რუსეთის საგარეო უწყების ბრალდება ქართველი პოლიტიკოსების მხრიდან დღეს განხილვის საგანი გახდა. მათი თქმით, რუსული განცხადებები, მოწოდებები და ქმედებები ცინიზმით სავსეა და საქართველოს მოქალაქეებს ყოველდღე უხდებათ პროვოკაციებთან შეხება. როგორც განცხადებებშია ნათქვამი, განსაკუთრებული ყურადღება საქართველოსა და პარტნიორებს მართებს. რუსეთი არის ოკუპანტი სახელმწიფო, რომელიც სარგოს საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. რუსეთი აწარმოებს ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების დემილიტარიზაციას, ჩვენს მოქალაქეებს ყოველდღიურად უხდებათ პროვოკაციებთან შეხება. განცხადებები და რუსული მოწოდებები, ეს არის რა თქმა უნდა ცინიზმით სავსე ქმედებები. ვინც უნდა შეასრულოს ნაკისი ვალდებულებები, ეს არის რუსეთის ფედერაცია. რუსეთ შეუსრულებელი აქვს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმება, 2008 წლის 12 აგვისტოს შეთანხმება. რუსეთს ასევე შესასრულებელი აქვს სხვა ნაკისი ვალდებულებები და იმისთვის, რომ რუსეთმა ეს ვალდებულებები შეასრულოს, ამისთვის აუცილებელი არის ოკუპანტ აგრესორ სახელმწიფოზე ზეწოლის გაზრდა. პოლიტიკურ ასპექტებზე მიუთითებს მაშინ, როდესაც ეს თემები გარკვეულ საყოფაცხოვრებო ყოველდღიურ გადაცდომებად ჰქონდა ადრე მოხსენიებული. აქედან გამომდინარე, განსაკუთრებული ყურადღება მართებს სახელმწიფოს და არა მარტო საქართველოს, არამედ მის პარტნიორ ქვეყნებს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროკავშირს, მათ მეთვალყურეებს და საკმაოდ სერიოზული დიპლომატიური აქციებია ამასთან დაკავშირებით საჭირო. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება არის მორიგი სამწუხარო დემონსტრირება იმისა, როგორ დასუსტდა ქართული მხარე ბოლო წლების განმავლობაში. რუსეთის საგარეო უკვე ისეთ შემტევ განცხადებებს აკეთებს, რომ პირიქით აქეთ გადანაშაულებს ჩვენი მოქალაქეების გატაცებაში საოკუპაციო ძალების მიერ, ჩვენი მოქალაქეების დაჭრაში. ჩვენ გადანაშაულებს ისე გათავხედნენ, რომ გადანაშაულებენ ჩვენ და ჩვენს პარტნიორებს. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება, ეს არის დამამცირებელი საქართველოს ხელისუფლებისთვის, არის ცინიკური, მოხსენიებულია როგორც ამერიკის მოსწავლე თუ შეგირდად, არის შეურაცხყოფელი ქართველი ხალხისათვის და ეს დაიმსახურა საქართველოს ხელისუფლებამ საკუთარი აი ესეთი ლოიალური და მორჩილი პოზიციის გამო. ოკუპანტი ქვეყნის საგარეო უწყების განცხადება მოქალაქეებისათვის მიუღებელი აღმოჩნდა გორშიც. რიგითი მოქალაქეების შეფასებით საქართველოს მიმართ რუსეთის კრიტიკულ ბრალდებებს რეალობასთან არაფერი აქვს საერთო. პირიქით, ისინი ფიქრობენ, რომ ბოლო პერიოდში საქართველოში რუსული პროვოკაციის არაერთი შემთხვევა ვლინდება. ისინი საოკუპაციო ხაზთან ოკუპანტების მიერ უკანონოდ დაკავებული საქართველოს მოქალაქეების შესახებაც საუბრობენ და ფიქრობენ, რომ პოლიტიკური სპექტაკლი და პროვოკაციული ქმედებები რუსეთის მხრიდან თუნდაც ამ გარემო მოებებში იკვეთება. დავი არა ჩემი აზრით, იმიტომ რომ რატო უნდა გამოიწვიო რუსები თან ამ ხელავ ქვეყანაა და 2000 რაში რა გიყვეს და რა შეაწყვეთ ახლა ქართველებსა ტყვილობრო რომ მიდა ისა. არ გადაკვეთნე ეს იმას საზღვარს. არის ხო იყო სიტუაციები რომ ოკუპანტებს გაუტაცებიათ აი კუთხიდან მიხვიდეს საოკუპაციო ხაზთან და იქნა გაგიტაცნო რა. ეგეთი რაღაცები ვერ ვიყოფილა რა ჩემი აზრით არ არის.
თვითონ ნაკეთებენ ეგეთ რაღაცას, რომ მერე ადმუნ საქართველოს ბრალი წაუყენდნენ რა, ბრალი მისცენ, რომ რაღაცა ქონდეთ, რომ ის მიზეზი ქონდეთ. ჩემი აზრით, ორი რატომ უნდა გადაკვეთოს ყველა, უბრალოდ ვიღაცამ დავი თავის მოკლა ხო არ უნდა. მე ასე ვიტყოდი, რომ კვეთს ყველაფერი სისულელია შუ. როგორ შეიძლება ამისთან სისულელის დაჯერება? მე მაგალითად ძალიან ტკიო და ძალიან წინსა ეს მდგომარეო. არც ერთ შემთხვევაში არ სიტყვილი. და უბრალო ხალხისგან ყოველ შემთხვევაში არ არის ეგა. რომ აი პროვოკაციაზე წავიდეს უბრალო ხალხი და თავრობას რა შეაწყობს? მე არ ამჯერამს, მე გუშინ გაზეთი წავიკითხე და არ მომეწონა ეგრე არ არის. საქართველო არავის არ იწევს პროვოკაციისთვის. პირიქით, საქართველო არის, ხალხი უყვარს საქართველოს, სოციცაკა ცხოვრობს, რუსიცა და ბევრი სხვა ნაციაცა. საქართველო მაგაშია ყველაზე კარგი. წმინდა სისხლის სოსი ვარ, ვარცხინვალის რეგიონიდან სოფელი ერედვი. მარა არა, ქართველები არ არიან მწვანე, ისევ ჩვენი ხალხია. არ არის სწორი. იმიტომ რუსეთმა ისე არიცის, როგორც ჩვენ თვითონ ხალხმა ვიცით, ადგილობრივებმა. რუსეთი არასწორად აცხადებს. ხო გემნეთ, გუშინ გაზეთი ვიყიდე და მანდაც წავიკითხე და არ მეცია მომრა. საკითხით პოლიტიკური ორგანიზაცია ლელოს წევრებით საინტერესდნენ, მათი შეფასება კი ასეთია. განცხადება, რომელიც გაავრცელა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ, მეტყველებს იმაზე, რომ გაღმად გაედავეს პრინციპით გვედავებიან რუსები, თუმცა ეს არის გამოწვეული საქართველოს ხელისუფლების ძალიან სუსტი პოზიციით. ხელისუფლების უმაღლეს ჩინოსნები, როდესაც აცხადებენ, რომ მოქალაქეების გატაცება, მოქალაქეების დაჭრა, ეს იმის ბრალია, რომ თურმე ოკუპაცია და ოკუპაცია კარგი არ არის და აი ამით რომ შემოიფარგლება, საბოლოოდ მივიღებთ იმას, რომ ამ ოკუპაციაზეც რუსები გვედავებიან უკვე სამარცხვინოდ. და ეს არის ჩვენი ხელისუფლების სისუსტე და იმ პოლიტიკის სისუსტე, რომელიც სტრატეგიული დათმობის პოლიტიკიდან გადაიზარდა კაპიტულანტურ პოლიტიკაში. აი ეს რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაც ამდენს რომ ბედავენ არის ამ ხელისუფლების უნიათობის ბრალი. რუსეთის საგარეო უწყების განცხადებას ოკუპანტების მიერ გატაცებული და დაჭრილი ზაზა გახერაძის ოჯახის წევრებიც გამოეხმაურნენ. ისინი ამბობენ, რომ გახერაძის მიერ ეგრე წოდებული საზღვრის გადაკვეთა უნებურად მოხდა და მას პროვოკაციურ ხმედებებთან არაფერი აკავშირებს. ოჯახისათვის ზაზა გახერაძის მდგომარეობის შესახებ ბევრი რამ დღემდე უცნობია. შვილი საზღვრის მიზანმიმართულად არ გადაკვეთა. თუ გადაკვეთა, თუ მართლა ის არის, ეს თავის და უნებურად, რომ არც ნიშანია იმ საზღვარზე, არც არანაირი არაფერი ბარიერი, რომ ეს საქართველოს ტერიტორია, ეს რუსეთის ტერიტორია და თუ გადაკვეთა, აგერა აიყვანეს კიდევაც და ათგასროლეს უფლებას ის მესაზღვრე ამას, როგორ მისცემ და სანადირო თოფი ჰქონდა, თუ ჰქონდა, მე არ ვადასტურებ იმის ქონას, რომ მე წასული ვიყავი სამუშაოზე. და ისროლა და არავინ არც დაიჭრა, არც არაფერი უბედური შემთხვევა მოხდა ჩემი შვილის მხრიდან. ეს ხო რეალურად აბსურდია. მთელი ჯვარი ჯერჯერობით ალბათ არ შესულა, რომ არავინ არ დაკავშირებია, ველოდებით, რომ ეგება დღეს მაინც მოახერხონ შესვლა და მივიღოთ ინფორმაცია. ჯანმრთელობის მდგომარეობა ფეხშია დაჭრილი და საფრთხე არ იმუქრება მის სიცოცხლესა და მეტი ჩვენ არანაირი ინფორმაცია არ აქვს. როდის მოხდება ზაზა გახელაძისგან თავისუფლება ჯერ უცნობია, თუმცა რადიო თავისუფლების ინფორმაციით მხარეებმა უკვე გამოთქვეს მზადყოფნა ერევნში ჩატარდეს ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის სამუშაო შეხვედრა, სადაც გახელაძის ინციდენტს განიხილავენ. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია ამ შეხვედრის ორგანიზებით არის ახლა დაკავებული. ცხრა ძირითადი სასურსათო პროდუქტიდან, რომლის სუბსიდირებაც საქართველოს მთავრობამ ფასების შენარჩუნების მიზნით განახორციელა, 7-ზე ფასები მაინც გაიზარდა. პროგრამის დასრულების შემდეგ ირკვევა, რომ პროექტის 10 მილიონიანი ბიუჯეტიდან მხოლოდ 5 მილიონ 600 ათასი ლარი დაიხარჯა. სოფლისა და სოფლის მეურნეობის სააგენტოს ინფორმაციით, სუბსიდირებით 15-მა კომპანიამ ისარგებლა. პროგრამის კოორდინატორის თქმით, ლობიოს და ციციბურას გარდა ყველა პროდუქციის იმპორტიორმა ისარგებლა. საქართველოში შემოვიდა 47 ტონა სუბსიდირებული მაკარონის ნაწარმი, 210 ტონა მზესუმზირის ზეთი, 750 ტონა რძის ფხვნილი, 115 ტონა შაქარი, 40 ტონა ხორბალი. ბიუჯეტიდან 6 მილიონამდე ხარჯის მიუხედავად საცალო ქსელში ფასები მაინც გაიზარდა. ისული მომენტისათვის, როდესაც ეს პროექტი ჩაუშვით, იმ მომენტისთვის თავის შედეგი ასეთვისე გამოიყო.
კურსაშორის სკოლების რისკების დაზღვევა ხდებოდა. თუმცა პროცესში ეს პროექტი როგორც კი ჩაეშვა, კურსი როგორც მოხსენება შედარებით დაიწია, გამყარდა ლარის კურსი, შესაბამისად სუბსიდიაზე მოთხოვნაც ნაკლებად ფაქტუალური გახდა, შესაბამისად იმიტომაც არ მოხდა მეტი თანხის გახარჯვა და მეტი სუბსიდირება. განაცხადი უფრო მეტ კონდა შემოტანილი, მიზეზ საბოლოო ჯამში მერე ისარგებლეს. იმერეთში მდინარეებზე მწვანე ზონების შექმნას ითხოვენ ინიციატივით გიდების ასოციაცია გამოდის. შექმნა მდინარეებზე მწვანე ზონები, სადაც მოწყობილი იქნება საინფორმაციო დაფა და ნაგვის შემგროვებელი სპეცკონტეინერები. ასევე ითხოვენ დამონტაჟდეს სპეციალური უსაფრთხოების ბაგირები, სამაშველო რგოლები და უსაფრთხო ჩასასვლელ ამოსასვლელები, აცხადებს ასოციაციის წარმომადგენელი ლაშა ბერეკაშვილი. არსებულ მდინარეებზე მუნიციპალიტეტებმა დაახლოებით ორი მუნიციპალიტეტი და ორ-ორი ვთქვათ ადგილი რომ აიღონ, შექმნან ეგრეთ წოდებული მწვანე ზონები, რაც გულისხმობს იმას, რომ უნდა მოეწყოს დიგიტალურობის ბაგირები, უნდა მოეწყოს სოფტვერული ჯებირები, უსაფრთხო ჩასვლის და ამოსვლის საშუალებები, ასე უნდა იყოს სამაშველო რგოლი და სხვა, რაც საჭიროა იმისთვის, რომ ადამიანის უბედური ასე ვთქვათ დაღუპვის ასე სიმპტომები აღარ დაადგეს და გვინდა რომ ამავე დროს იქ მოეწყოს ნაგვის შემკრები სპეციალური კონტეინერები, ასევე ბანერი უნდა განთავსდეს, რომელიც იქნება გამაფრთხილებელი და იქნება ასე ვთქვათ აღწერილი დინარის სიჩქარე, დინარის საწყლის ვარგისიანობა, ზონე ზოგადად ბანაობისთვის და ასე შემდეგ. ანუ ყველა ეს ინფორმაცია, რომელიც იქნებოდა ხელმისაწვდომი და აუცილებელი და საჭირო იქ მისული დამსვენებლისას, მათ შორის ამ მდინარეების გამოყენება ტურისტული თვალსაზრისითაც იქნება ძალიან კარგი. თუ მოეწყობოდა აღნიშნული მწვანე ზონები, რომლებიც ასევე დატანილი იქნებოდა სპეციალურ ტურისტულ რუკაზე, რომლის მეშვეობითაც ტურისტები, ტუროპერატორები ან გიდები მოიწიებდნენ სრულყოფილ ინფორმაციას ვიდეოს სახით, ფოტომასალის სახით, აღწერის სახით, მარშრუტის მიმართულების სახით. ანუ არის ეს სტატუსი მწვანე ზონა და გავიხვანდი ქუთაისიდან პირიქით სხვა რეგიონებიდან შეგვიძლია მოგვეძი და ტურისტები დამატები და აი ამ საბანაო ასე ვთქვათ ერთ-ერთი ტურისტული ატრაქცია გადაგვწია საბანაო თემა ის მდინარეებზე იმერეთის რეგიონში. კარგი იქნება ასევე ბიომრავალფეროვნების შენარჩუნების კუთხითაც, მათი მოვლის და გავრცელების კუთხითაც და დრო ამ მდგომარეობა ვისწავლოთ და მივეჩიოთ უსაფრთხო გარემოში ცხოვრებას და უსაფრთხო გარემოში დასვენებასაც მათ შორის და ყოველი ზაფხულის დადგომა არ უნდა იყოს შიშის კონკრეტული მოსახლეობაში, რომ აი ბავშვი ვერ გაუშვარო, ბავშვი არ დაიღუპოს ან დიდიც არ დაიღუპოს მათ შორის და ანუ არ უნდა იყოს ეს ასოცირებული ადამიანების ტრაგედიასთან. თავრობის მიერ სოფლის მეურნეობისთვის ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში ფერმერებისთვის შეთავაზებული დახმარებებიდან ერთ-ერთია აგრობარათები. დარგის სპეციალისტები ამბობენ, რომ აგრობარათების გაცემა აგროვადებს არ დაემთხვა. თუ რა მდგომარეობაა სოფლის მეურნეობაში და რას ამბობენ ხელისუფლებაში, ნახეთ ახალციხის მეცხრე არხის მიერ მომზადებული სიუჟეტი. ავლე ჩილინგარაშულმა აგრობარათის მისაღებად ლიბერტი ბანკს დღეს მიაკითხა. ფერმერის თქმით, მთავრობის მიერ შეთავაზებული დახმარება ცოტაა, მაგრამ მეფუტკრეობისა და სოფლის მეურნეობის ინვენტარის შესაძენად გამოიყენებს. მეფუტკრე მეურნეობა მაქვს და მინდა ინვენტარები შევიძინო სხვადასხვა. ასე რომ იყოს, შეიძლება უკეთესი იქნება. არასოდეს გვიანი არ არის სოფლის მეურნეობაში თანხის დახმარება. თენგიზ ჯანაშვილის აგრობარათზე 155 ქულაი რიცხება. ფერმერი შხამ ქიმიკატების და სასუქის შეძენას აპირებს. მის საკუთრებაში 75 მიასედი მიწის ნაკვეთია. ფერმერს ვალეში ძირითადად კომბოსტო მოჰყავს. თენგიზ ჯანაშვილს შენაძენის ნაწილის შენახვა მოუწევს, რადგან მათი გამოყენების აგროვადები დიდი ხნის წინ გავიდა. მის მსგავსად ზაფხულში შეძენილი პესტიციდები შეინახა ან სოფლის მეურნეობის ინვენტარის შეძენა ამჯობინა ფერმერთა ნაწილმა. იმდენი საშუალება არ არის რომ ნაკელი გავანოყიერო ნაკელით ნიადაგი და ესეთი ვარიანტი არსებობს. შესაძამლი საშუალებები ამ სეზონზე უფრო დამჭირდება და კიდევ დამჭირდება ეს რაც დამრჩა გამოსატანი. მაქვს ახლა მე გექტარი და 25. შევინახა მეორე სეზონისთვის და ავიღებ რაღაც თანხას გამოვიყენებ რამეში. ძალიან წამადგება, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობაში ყველაფერი ყოველთვის წაგვადგენ. მიწა მაქვს გასაფორმებელი და მაგის გამო ახლა გავიფორმებ და მივიღებ მაგათ ყველაფერს. სამცხე ჯავახეთში აგრობარათებით 3972-მა ბენეფიციარმა ისარგებლა. დარიცხული ქულების გადაცვლა რეგიონის 17 აგრომაღაზიაშია შესაძლებელი. აქედან 7 ახალციხეში მდებარეობს.
ერთი ქულა ერთი ლარი არის შესაბამისად ვისაც რამდენი ქულა იმდენი ლარის რაღაცების გატანა შეუძლია შეზღუდული არა ჯერჯერობით არ არის რეგულაცია რაღაცა ისეთი აკრძალვა როგორც წინა წლებში იყო რომ მარტო შხამქიმიკატების გატანა შეეძლოთ ეგრე აღარ არის ნებისმიერი რამის გატანა შეუძლიათ მაგრამ აქცენტს აკეთებენ უფრო მცენარის მოვლის საშუალებებზე ტექნიკაზე ინვენტარზე სახელმწიფო პროგრამა, რომელიც ფერმერების დახმარებას ითვალისწინებს, 2020 წლის მაისიდან დაიწყო. აგრობარათების განაღდება წლის ბოლომდეა შესაძლებელი. Субсидиის მისაღებად საჭიროა პირს საკუთრებაში რეგისტრირებული ჰქონდეს მინიმუმ 2500 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი. Фермерс 1 гектарზე 200 ლარის შენაძენის გაკეთების საშუალება აქვს. Პროგრამის ბიუჯეტი 37 მილიონი ლარია. Სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს ინფორმაციით, აგრობარათების 70% უკვე განაღდებულია. Მაგალითად ეხლა იყო შეწამლა შეწამლის პერიოდი წინა პერიოდში შეეძლოთ გაენახდებინათ ეხლა არის კიდე დაუშვათ შენახვისთვის საჭირო და სარეველების საწინააღმდეგო პრეპარატები და შეუძლიათ რომ ისარგებლონ ამ პრეპარატით პროგრამა მაშინ ამოქმედდა როცა თესვის სეზონი დასრულებული იყო სოფლის მეურნეობის სპეციალისტები ამბობენ რომ ამის გამო ფერმერები შენაძენის გაკეთებისას შეზღუდულები არიან ძირითადი მოთხოვნა აგრომაღაზიებში სამეურნეო ინვენტარზია ერთჯერად რაღაც მოკლე ვადიან ინექციას გავს რომელიც ასე ვთქვათ კი რა თქმა უნდა აუმჯობესებს ფერმერის მდგომარეობას მაგრამ არა კარდინალურად სვლის ადრე გაზაფხულზე რო ყოფილიყო რა თქმა უნდა უფრო სათესლე მასალებზე გამოიყენებდნენ აგრობარათების გარდა ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში სახელმწიფო ფერმერებს კიდევ ერთი პროგრამა შესთავაზა 1 ლიტრი დიზელის საწვავის შეძენისას 1 ლარს ფერმერის ნაცვლად ბიუჯეტი იყდის სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს მონაცემებით ამ პროგრამით რეგიონში ფერმერებმა 192000 ლიტრამდე აგროდიზელი შეიძინეს. ქუთაისში ავტოქარხნის დასახლებაში სკვერი გაიხსნა თანამედროვე ინვენტარით აღჭურვილი სკვერის მოსაწყობად ბიუჯეტიდან 267700 ლარი დაიხარჯა. ადგილზე მოეწყო სხვადასხვა სახის გასართობის სივრცე, დამონტაჟდა ახალი განათების სისტემა, მოეწყო გამწვანების ზოლი, სავარჯიშო მოწყობილობები. სკვერის გახსნას ქუთაისის მერის მოვალეობის შემსრულებელი დავით ერემეიშვილი საკრებულოს მაჟორიტარ დეპუტატ მერაბ კვიჩარიძესთან და ავტოქარხანაში მერის წარმომადგენელ გიგა ციბაძესთან ერთად დაესწრო. დავით ერემეიშვილის განცხადებით ქუთაისში მიმდინარე წელს 10 სკვერი მოეწყობა და სრულად განახლდება საპარკე ინფრასტრუქტურა. მისივე თქმით, სკვერის მოწყობის სამუშაოები უკვე დასრულდა რამდენიმე უბანში. ქუთაისში სკვერების მოწყობაზე ტენდერი მიმდინარე წლის იანვარში გამოცხადდა. კომპანიამ დაასრულა სამუშაოები ავტოქარხნის ადმინისტრაციულ ერთეულში. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ერთ-ერთ კეთილმოწყობილ სკვერში, რომელიც დაახლოებით 280000 ლარი დაუჭირდა ქალაქის მერიას. სრულად მოეწყო აქ ინფრასტრუქტურა, შეიცვალა სავალი ბილიკები, შეიცვალა მწვანე საფარი, გაკეთდა განათების სისტემა, მოეწყო ბავშვთა გასართობი რამოდენიმე ცენტრი. ძალიან კარგია, რომ გაიხსნა ეს სკვერი. ძალიან, აი, მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის, ბავშვებისთვის, ხალხისთვის, ყველასთვის კარგია. მაშინ როცა საქართველოს მოსახლეობის უმეტესობა სახლში იყო საზოგადოებისგან იზოლირებული და დროის უმეტეს ნაწილს ოჯახის წევრებთან ატარებდა, იყვნენ ადამიანები, ვისაც ოჯახთან მოშორებით უწევდათ ყოფნა. მედიკოსები წინა ხაზზე იმყოფებოდნენ მიუხედავად იმისა, რომ სამცხე ჯავახეთში არ დაფიქსირებულა COVID ინფიცირებულის შემთხვევა, მათი დიდი ნაწილი კარანტინიდან გადმოყვანილ უამრავ ადამიანს ხვდებოდა და რეალურად ყოველდღიურად იდგა საფრთხის ქვეშ. თუ რა მდგომარეობა იყო სამცხე ჯავახეთში ჩი პანდემიის პირობებში ნახეთ მეცხრე არხის მიერ მომზადებული სიუჟეტი. ლეილა გოგოლაძეს რამდენიმე თვეა შვილი არ უნახავს. პანდემიის დროს კორონავირუსით დაინფიცირების მაღალი რისკის გამო გადაწყვიტა ოჯახის წევრი ამ ფორმით დაეცვა. თავარი გამოწვევა, რომლის წინაშეც კოლეგებთან ერთად აღმოჩნდა კორონავირუსის შესახებ ინფორმაციის ნაკლებობა იყო. ეს იყო ფსიქოლოგიური შოკი თავიდან როცა გავიგეთ რომ ეს არის ძალიან ისეთი დაავადება სადაც ძალიან ხშირი ალეტალობა სირთულე იყო რა თქმა უნდა ჩვენი კუთხითაც რომ ჩვენ არ დავინფიცირდეთ თავიდან იყო შიშის მომენტიც იყო იმის მომენტიც რომ ჩვენს უკან ჩვენი ოჯახებია მე რომ ვიყო დაინფიცირებული და მე ხო სახლში ვბრუნდები ხო მე თვითონ ვერიდებოდი ჩემ შვილს მაგრამ არ უმხელდი რატომ ეს ვიცოდი მე
ლეილა გოგოლაძე 18 წელია საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრში. მორიგე ექიმად მუშაობს. ამ ხნის განმავლობაში, თუ არ ჩავთვლით 2008 წლის აგვისტოს ომს, მსგავს რთულ მდგომარეობაში და მაღალი რისკის ზონაში არასდროს ყოფილა. პანდემიის დროს სასწრაფო დახმარების ჯგუფს დღეში რამდენიმე ცხელებიანი პაციენტის გასინჯვა უწევდა. არ ვიყავი დაზღვეული, რომ არ მექნებოდა კორონავირუსი, იმიტომ რომ ქონდა შემხებლობა ცხელებიან ადამიანებთან, რომლებიც გადაყვავდა, ზოგს უდასტურდებოდა, ზოგს არ უდასტურდებოდა, მაგრამ ამას წინასწარ ვერცერთი ვერ გავიგებდით. ჩვენ თვითონ შედარებით და უცხელები ვიყავით, ტესტირება არ ჩვენ არ გვიკეთდებოდა, ყოფილა შემთხვევა 4-ჯერ ჩაგვიცვამს კომენი ზონი. ასეთი შემთხვევები ქონდა. კი, დღეში 4-ჯერ ჩაგვიცვა. ეს ერთ ბრიგადაზეა ლაპარაკი. ახლა სამ ბრიგადას, სავარაუდოდ 3-ჯერ 4-ჯერ. ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობის ამოქმედებისთანავე ახალციხის რეფერალური ჰოსპიტალი ერთითვით ცხელების ცენტრად გადაკეთდა. კლინიკა ჩვეული გრაფიკიდან განსაკუთრებულ სამუშაო რეჟიმზე გადავიდა. თავდაპირველად სამედიცინო პერსონალს უცნობი და საშიში ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლა გაუძნელდა. სარისკო ეტაპი გადმზადების შემდეგ მარტივად გადალახეს. კლინიკაში მოთავსებული ცხელებიანი პაციენტებიდან კოვიდი არც ერთს დადასტურებია. სანამ შემოვიდა და ზოგადად ინფექცია საქართველოში და არ იყო კიდევ გათვითნობილი, რასთან მქონდა საქმე, რა თქმა უნდა, იყო ანუ კითხვის ნიშნები ბევრი. მუშაობა მიმდინარეობდა 24 საათის განმავლობაში უწყვეტად. ფაქტიურად ჩვენ არ გვითხოვს უარი საეჭო პაციენტის მიღებაზე. 14 დღეში ერთხელ ხდება პერსონალის PCR მეთოდით გადამოწმება COVID ინფექციაზე და თუ რამე იქნებოდა საეჭო, აუცილებლად გადავიყვანით თვითიზოლაციაში, რაც არ დაგვჭირდა. 17 აპრილიდან 1 ივნისამდე ცხელების ცენტრი ახალციხის კლინიკა იმერეთში მოეწყო. სამედიცინო დაწესებულება მხოლოდ საეჭო სიმპტომების მქონე პაციენტებს იღებდა. თვენახევრის განმავლობაში კლინიკაში მოთავსებულ 250 პაციენტს გამოკვლევა ჩაუტარდა, მათგან 5-ს კორონავირუსი დაუდასტურდა. ხუთივე მათგანი ახალციხის საკარანტინო სივრცეში მოთავსებული პირი იყო საზღვარგარეთ მოგზაურობის ისტორიით. სირთულე პირველ რიგში იყო ფსიქოლოგიური მომენტი. სამედიცინო პერსონალი რაღაცა კუთხით განსაკუთრებულ რეჟიმზე გადავიდა, იმიტომ რომ რახანც მხოლოდ აქცენტირებული ვიყავი ცხელებიან პაციენტის მიღებაზე და სხვა პროფილის მიღება არ გვიწევდა, ამიტომ განსხვავებულ რეჟიმში ვმუშაობდით. 1 ივნისიდან კლინიკა იმერეთში მოწყობილი ცხელების ცენტრი გაუქმდა. სამედიცინო პერსონალი ჩვეულ რეჟიმს დაუბრუნდა, თუმცა მეტი სიფრთხილით. ქვეყანაში ყველა მედიკოს, კლინიკის თანამშრომლებს თუ სასწრაფო დახმარების ექიმებს ორ კვირაში ერთხელ კორონავირუსზე ტესტი უტარდებათ. ამ დრომდე სამცხე-ჯავახეთში არც ერთი მედიკოსი დაინფიცირებულა. რეგიონული ტურნეს ფარგლებში ახალგაზრდობის სააგენტო დღეს გორის მუნიციპალიტეტს ეწვია. სააგენტოს ხელმძღვანელობა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრაზე განიხილეს რეფორმის ფარგლებში სააგენტოსა და მუნიციპალიტეტის მიერ ერთობლივად გადადგმული ნაბიჯები და გეგმიური აქტივობები, რომლებიც ამ მიმართულებით არის განსახორციელებელი. მათ შორის მუნიციპალიტეტში უკვე არსებული ახალგაზრდული პოლიტიკის დოკუმენტის რევიზიასთან დაკავშირებული საკითხები. მუნიციპალური ახალგაზრდული პოლიტიკის განვითარება გულისხმობს, რომ 64 მუნიციპალიტეტში, წელს კი საპილოტეთ შერჩეულ 11 მუნიციპალიტეტში ახალგაზრდობის საჭიროებების კვლევაზე დაფუძნებით შეიქმნას ახალგაზრდული პოლიტიკის დოკუმენტი და სამოქმედო გეგმა. ასევე ადგილზე მომზადდეს შესაბამისი ადამიანური რესურსი. ეს განვიხილეთ ის საკითხები კონკრეტულად, რაც შიდა ქართლს ეხება და შიდა ქართლში წელს 2020 წელს საპილოტეთ შერჩეულ გორის მუნიციპალიტეტს, სადაც მოხდება მუნიციპალური ახალგაზრდული რეფორმის პილოტირება. კონკრეტულად ეს რეფორმა გულისხმობს 10-ვე ოკუპირებული რეგიონების გარდა 10-ვე რეგიონში და 64-ვე მუნიციპალიტეტში მუნიციპალურ დონეზე ახალგაზრდული სფეროს ეკოსისტემის შექმნას და მუნიციპალურ დონეზე ადამიანური რესურსის მომზადება, გადამზადება საერთო ეკოსისტემის ეფექტური მუშაობისთვის. როცა ვსაუბრობთ ადამიანური რესურსის მომზადებაზე, გულისხმობთ როგორც საჯარო მხარეს მომზადებას, ასევე სამოქალაქო მხარეს მომზადებასაც. და შესაბამისად ჯამურად, როცა ეკოსისტემაც და ადამიანური რესურსიც იქნება გაძლიერებული, ეს ნიშნავს, რომ მუნიციპალურ დონეზე შეიქმნება ის მძლავრი, ვთქვათ, მდგრადი ბაზისი იმის, რომ ახალგაზრდების, ბავშვების, მოზარდების გაძლიერება, მათი განვითარების პოტენციალის სრულად შესრულების, ვთქვათ, მყარი საფუძველი იარსებებს. გორის მუნიციპალიტეტს დღეს სტუმრობს საქართველოს ახალგაზრდობის სააგენტოს ხელმძღვანელობა და მისი უშუალოდ ხელმძღვანელი ბატონი ლევას ჩარკვიანი.
რაც ჩვენთვის ძალიან სასიხარულო და მნიშვნელოვანი. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი მუნიციპალიტეტისათვის აუცილებელია ჩართული ვიყოთ ყველა იმ პროცესში, რომელიც ეხება ახალგაზრდებს და მათ განვითარებას. ჩვენ მოგეხსენებართ, გორის მუნიციპალიტეტი არის საპილოტო პროგრამაში ჩართული, რომელიც გულისხმობს ახალგაზრული პოლიტიკის განვითარების ახალ საფეხურებს, თანამედროვე მიდგომებს. და აქედან გამომდინარე, ჩვენ ვეცდებით, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენი ახალგაზრდების მომავალი იყოს სტაბილური და კეთილდღეობის მომტანი. ასეთი იყო 16 ივლისის საინფორმაციო გამოშვება რეგიონ ნიუსი, რომელიც მოამზადეს ტელეკომპანიებმა მეგატივი, თრიალეთი და ახალციხის მეცხრე არხი. სტუდიაში მაია იველაშვილი მუშაობდა. მე ხვალამდე კეთილის სურვილებით გემშვიდობებით ნახვამდის.